Пирпасо მეგობრებო, მოგესწრებათ. 21 საუკუნეში როცა დამოუკიდებელი ქვეყნის რანგში საქართველო ყველანაირად ცდილობს ღირსეულად დაიმკვიდროს თავისი ადგილი ევროპულ ოჯახში, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ფასეულია იმ ჩვენი თანამემამულეების როლი, რომლებიც თავიანთი მაღალი პროფესიონალიზმით, ნიჭიერებითა თუ პიროვნული თვისებებით მხოლოდ საუკეთესო მხრიდან წარმოაჩენენ უცხოეთში ჩვენ სამშობლოს. ეს ადამიანები, რა საკვირველია, ჩვენგან მხოლოდ დიდი მადლობისა და ქების ღირსნი ბრძანდებიან. და რადგან ძველი ებრაული ანდაზა გვასწავლის, საქებარს მაქებარი თუ არ გამოუჩნდა უქებარი დარჩებაო, ნება მიბოძეთ, ორი ასეთი საქებარი პიროვნება ახლა ჩვენი შოუს სტუდიაში მოვიწვიო. ბატონები მურაზ მურვანიძე და რამაზ ბლუაშვილი. მომზადი ბატონურას. სალამი შემო რამას. ძალიან მიხარია თქვენი აქ ყოფნა. სრულიად შეგნებულად არ ჩამოთვალე რეგალიები. შენს კარგა გვარია რად გაგვდა. ბატონ მურას რაც შეეხება, ნახევარი გადაცემა არ ეყოფოდა, ჩვენ ერთხელ ჩამოთვლილი გაგვდა. რამდენიმე წუთს გაგზელდა ნაწილი, მხოლოდ ცირე ნაწილი მისი რეგალიების ჩამოთვლისა. ერთი ვიტყვი რომ ეს არის სიამაყე ქართული ხელოვნებისა და მართლაც ადამიანი რომელიც შემოქმედების მასშტაბით წდება მთელს პლანეტას, ერთი უნიშნელოვანესი და ძალიან სასიხარულო რამ მოხდა ძვირფასო მეგობრებო, ესე იგი ქართული ხალხური სიმღერა საუკუნეების მანძილზე ძეგლს უდგამდა და უდგამს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს, სასაკი იგი გაჟღერდება. პირველად ჩვენი კულტურის ისტორიაში ძეგლი დაუდგეს ქართულ ხალხურ სიმღერას. და აი ეს მოახერხა აი ამ შესანიშნავ ადამიანმა, ბატონმა მურაზ მურვანიძემ და ძალიან დიდი წვლილია რამაზ ბლუაშვილის. ბატონ მურაზ, საიდან გაჩნდა იდეა იმისა, რომ ჩაკრულოსთვის კონკრეტულად და ქართული ხალხური სიმღერისთვის დაგედგა ძეგლი? Ну, პირველეს ყოვლისა, რა სკვირელი რამაზი, რომელიც ნასასთან სწავლობდა ეგ და მერე, ну, მოხვდა ნასაში, იმიტომ რომ გარკვეული რაღაც ძება ჩაატარა იქ ალექსანდრე ქართველიშვილის შესახებ. ის იდეა ჩამოიტანა და ესაც ჩამოიტანა და ამიტომ ისაც გავაკეთე ქართველიშვილი და ჩაკრულოს. Да თქვა რომ ის ჩაკრულოს რაღაც ეკუთნისო, რაღაც იქნებ გავაკეთოთო და რაღაც უნდა კანდაკება და კანდაკება რა სკვირელი ვიფიქრე და იმ სახით ესე იგი გამოვიდანი რომელიცაც ძალიან დიდხანს ვიმუშავეთ, იმიტომ რომ პანდემიამ შეგვიშალა ხელი. ესე იგი უპირველეს ყოვლისა რამაზიმ ჩამოვიტანა, მაგრამ რა სკვირელი უნდა უთხრათ მადლობა ნასას, რახან მოისაზრეს და ესეთი რაღაც გააკეთეს. ხო იცოდნენ რომ მერე ჩვენ გავაკეთებდით და ალბათ ჩვენი ხათრით შექმნეს ეს ვოიაჯერი. Вот. Я к вам иду, кого чем продюсеров, что დაუშვათ ეკრანზე ეს მშვენიერი ნამუშევარი, რათა თელმა ჩვენმა ქვეყანამ იხილოს ძეგლი, რომელიც დაიდგა ბიოლში თბილისთან ახლოს. აი ეს მშვენიერი ძეგლი, რომელიც თან მოძრაობს, ბრუნავს, გოსტები 4 წუთში აკეთებს ერთ ბრუნს. ეს ბრუნს და აი მართლაც შესანიშნავი საცქერია იგი ნებისმიერი რაკურსიდან, მინდა გითხრათ, როგორ თვითხელომალ და თქვენ თავად ხედავთ ყველაფერ ამას. ერთი რამ შეიძლება ითქვას, რომ ქართულ ამერიკული ურთიერთობის სიმბოლოდ იქცა ქართული ხალხური სიმღერა, კონკრეტულად ჩაკრულო. ბატონ მურაზ, თქვენ თავად ძალიან მეორე რამ გაკავშირებთ ამერიკასთან, თქვენი ძრავალფეროვანი და ხანგრძლივი შემოქმედებით გზის მანძილზე და მინდა თქვენი ამერიკული საბესტილებები გაიხსენოთ. კი ბატონო, პირველი ჩემი ვოიაჟი, ესე ვთქვა, და ჩასვლა ამერიკაში მოხდა მაშინ, როდესაც გავხდი ცნობილი და ესე იგი ერთ-ერთი უდიდესი მსოფლიოში, ათეულში თუ რვათეათში შესული მარინის თეატრი პეტერბურგის იმის მთავარი მხატვარი გავხდი და იმ წელს გაიხსნა ფარდა და იმდენ ხანს არ დადიოდნენ ესენი, რომ დიდი თეატრი დადიოდა სულ საზღვარგარეთ და ესენი კიდე გაჭირვებული გარეთ რაღაც ძველი მანქანები ადგა და დიდი თეატრი კიდე, ну, ამერიკული მანქანები ჩამოქონდა და ამათ ეს გუზასკებოდნენ რა სკვირელი ესენი, მაგრამ ეს იმის გამო მოხდა, რომ ჩემი მეგობრები ნურიევი, ბარიშნიკოვი და მაკაროვა, აი ლეგენდარული მოცეკვავეები. ნურიევი გაიქცა საფრანგეთიდან და ესენი საფრანგეთში დარჩა და ესენი კიდე ამერიკაში. ბარიშნიკოვი და მაკაროვა. რამდენად დაგეტილი ეს, იგი დაპატიმრებული თეატრი იყო ეს. და ჩემი ჩასვლა და დაემთხვა, არ ვიცი, ეტყობა მე გასაღები მქონდა გავუღეთ. აი ბერზე ჩავედით. ჩავედით ხო. და რომ ჩავედით, მაშინ რეიგანი იყო 85 თუ 6 წელი იყო, აღარ მახსოვს ზუსტად. რეიგანი სამჯერ გამოვიდა ტელევიზიაში და მოულოცა ამერიკელ ხალხს,
რომ ეს დიდებული თეატრი, რომელიც დაპატიმრებული იყო რაღაც 15 თუ რაღაც 20 წლის განმავლობაში, როგორც იქნა ჩამოვიდა, აბა თქვენ ისეთ მიიღეთ ესე იგი და ძალიან დიდი პატივი გქცეს რას ქვია. ამის გამო წამოიჭრა ესეთი აზრი, რომ მიქნებ რეიგანსო, ესე იგი საჩუქარი გავუკეთოთ და რამე დაუხატოთ. რამე დაუხატოთ. ეხლა რაღაც რომ უკიდოს რამ კოსტუმი რაღაცები ხო ისე. მოკლედ გავაკეთეს და ორივეს სვავთ ჩარჩოების სახელოსნოში. და არ დამავიწდება ეს. ძალიან გამბღენძელი დადის ეს ჩარჩოების სახელოსნოს ეს მეპატრონე და უცებ ზარია და არა მე არ ცალეო, მე ახლა რეიგანის შეკვეთა მაქვს და დღეს და ყოველდღე ზეგარი დიდი შეკვეთა მაქვს. მოგლედ იქონია სატრაბახო საქმე რა. რეიგანს ეს გადავეცით და ნუ ახლა მადლობელი და მადლობები და რაღაცეები და მივიღე. მეორე ჩასვლაზე უკვე ბუში იყო, мама ბუში იყო და რატომღაც მივედი სასტუმროში და წერია რომ თეთ სახში ხარ დაბატიჟებული. მეთქი რა ვერ მოასწარი, ეთყობა იცის რომ რეიგანს ვაჩუქე და ახლა მაგასაც უნდა საჩუქე. დღეს უნდა მივიდე და ვერ ვასწრებ. ეს გაკეთებას რა. ნუ არ გამოვიდა საჩუქარი, ვერ გადავეცი, მაგრამ სამაგიეროდ როდესაც ჩამოვიდა მისი შვილი, ბუში უმცროსი. მაშინ მაში თბილისობა იყო და დოი აშილმა დადგა და მე გავაფორმე, ნუ ავიცი რაღაცეები, ხალიჩები გამოვატანე იქ რაღაცეები, კონსტრუქციები გავაკეთე, სულ ხალიჩებში იყო ოპენელი ხალხი. იდგა და ალბათ გახსოვთ კადრი რომ გაჩერდა ეს ლიმუზინე და გადმოვიდა ბუში უმცროსი და პირი გააო. ეს მე ვიყავი. ულამაზეს თანახაობა იყო ნამდვილად. ასე რომ გავუკეთე მაინც საჩუქარ. ბუშების წინაშე არ დარჩით ვალში. კენედების ოჯახს, ედვარდ კენედის გადავეცი საჩუქარი და ბევრს კიდე თეატრი, სადაც ოსკარებს გადასცემენ ხოლმე. კოდეკის თეატრი არ იყო მაშინ აშენებული და დირექტორი იყო იამ ღონისძიების საერთო და იმას მივეცი და შრაინა აუდიტორიუმში გამოდიოდნენ მაშინ და იქ დირექტორის იმაში ეკი და მე იქ აძლევდნენ იმას. ნამუშევარი. არ შემიძლია არ მოვყე. ნიუ-იორკში ვარ და 99 წელში პირველად მე ვნახე ლექსო. ლექსო რაც გადაწული ჩვენი საოცარი პიანისტის სულ ორიოდე დღის წინათ მეუბარეთ იგი ქართულ მიწას. პირველად მე ვნახე ლექსო და ნუ სულ ერთად ვიყავით, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც ანთესაური კავშირიც გვაკავშირებს და მასთან ვიყავით. დიდი შემოქმედი და არაჩვეულებრივი. სასტუმროდან წავედი იქვე ცხოვრობდი მასთან და სულ ერთად დავდიოდი. უცებ ორი ჩვენი გამყოლი კგბ ლოშა და პაშა ესე ერთო. ოღონდ შევხდენ და ეგ დროა როცა მარტო ფიგაშო ვარ შეიძლება. ერთი წუთი მითხრეს და დაადგინეს ეთყობა რომ დაინახეს რაღაცები და on the begli вы с ним не имеете права. Это гавцхе ესე я на всё имею право мне таки да. Имат ეგონათ რომ მაგათი უпроси გაგებეშნეკი ვარ. მაგრამ მოიგო. ეხლა მე მოარებს წერ ეხლა როგორ გავხდი კაგებეშნიკი. და კიდე ერთი შემთხვევა, რომელიც საფრანგეთში მოხდა, იმასაც და ძალიან საცილო ისტორია ისაც. არავინ არ იცინის, იმიტომ მართლა გონი ვარ კაგებეშნიკი. ერთი ამერიკაზე კიდე ერთი რაღაც მინდა მოგიყვეთ, ძალიან დიდი კურიოზი მოხდა, ყველაზე დიდი კურიოზი ჩემ ცხოვრებაში. ახალგაზრდობაში ნახეთ ფილმი კაბარე. კაბარე. ოფოსის გენიალური ნამუშევარი. და თბილისელი ბიჭები, სურათები ჯიბეში, ლაიზა მინელი. კადარეული. მე იმდენად ქალი არ მომწონდა, რამდენადაც მისი ენერგეტიკა, აი რაღაც ამიყვანა რა, ანუ უკეთესად მუშაობა დავიწყე და ვიფიქრე რომ ერთი ჩამიყვანა მეთქი იმაში ამერიკაში და ყვავილები რომ მივართო მეთქი. და წინ უხლებზე დავდგე და აუფინავალი. ჩავედი ერთხელ ორჯერ სამჯერ, სად არის ლაიზა მინელი ვერნა. 99-ში ადაპტაცია გავაკეთე ორი სპექტაკლის მეტროპოლიტენ ოპერაში. მე გავიდა სპექტაკლი კორსარი, რომელსაც მარტო ერთი ავტორი ყავდა და ამიტომ მარტო მე გამოვიდი სცენაზე. მეტი ავტორი დანარჩენები რატომღაც არ გამოვიდნენ, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ვერ მოვიდოდნენ რა ნახდა. ბაირონი, სენ ჯორჯი, მაზილიე, ოლდენბურგელი. მე მარიუს პეტიპა. მარიუს პეტიპა და კიდე ვიღაცა რა. ის ყველაზე ადრე მოკვდა. და მარტო მე ვდგება და ღრიალებს ეს 4000-იანი დარბაზი. იხურება ფარ და იღება, იხურება. ისე გამოდივარ და გაიხსნა კიდე და უცებ
აკ ყვავილი, მოვიხედე ლაიზა მინელი. აკეთ მოგარკვა. აკეთ მომარკვა და დაიხურა ფარდა, ის წავიდა. აი როგორც ვიდეკი, ისე ვიდეკი სულ. ყველა წავიდა, სასტუმროში სამოდიოდა და ვერ წავედი ვერსად. ფანტასტიკური ისტორია. საოცრება, ნუ. რამას? აი ბატონი მურაძის მოსმენა, აი ერთი შეამონებაა. ორი სიტყვით მე მინდა შენს ამერიკულ პერიპეტიებზე ასევე მომიყურო. მოგესალმები, გია, მადლობა, მივესალმები მაყურებელს. ამერიკა ჩემთვის მეორე სახლია. ყველაფერს თავი დავანებოთ, შენი ნათლული, ჩემი შვილი იქ არის დაბადებული, ის თლათ ამერიკელი. გარდა იმისა, რომ იქ სწავლობდი, ყოველთვის მაინტერესებს, სადაც არ უნდა ვიყო, ვეძებ ქართულ კვალს. დავიწყე ალექსანდრე ქართველიშვილის ცხოვრების და მოღვაწეობის კვლევა, იმიტომ რომ ბევრი არაფერი იყო ამ ადამიანის შესახებ ცნობილი და ხან პენტაგონში ვიყავი, ხან სამხედრო საჰაერო ძალებში ვიყავი, მოკლედ დავდიოდი აქეთ-იქით და მოვხვდი ნასაში. და ნასა ჩემთვის ოცნება იყო და ხა იცი ხა мама ჩემის ოჯახში გაზრდილ ბავშ მთელი ცხოვრება მესმოდა ჩაკრულო კოსმოსში სუფრაზე რა ხო ის აბა ჩაკრულო ვიღელ კოსმოსში რა ფიქრო გას რა უნდა ჩაკრულოს კოსმოსში ეს ერთი და მეორე კიდე როგორ მოხდა ხო ანუ რო იზრდები თავიდან ფიქრობ რა უნდა კოსმოსში მე რაი გასაგებია იქ არის მაგრამ გაიზარდე და დაიწყე ანალიზი და ბანაიად მოხდა გას იმაში სკოლაში ამერიკაზე ლაპარაკს ვიგზავნებდნენ ეს ჩაკრულო რა ერთ მოხდა იქ რა და სულ მაინტერესებდა ეს და აი რა თქმა უნდა როგორც კი მოვხვდი პირველად ნასაში და რომ ჩემი საქმე მოვჭერ ანუ კვლევა იმისა თუ რასაკეთებდა ქართველიშვილი ნასასთან და ასე შემდეგ ვიკითხე მეთქი ვის ვკითხო ეს გამაგებინეთ მეთქი და აი ქალბატონ ენდრიენი რომელიც არის ლეგენდარული კარლ საგანის მეუღლე აწუპექრივის კარლი გარდაიცვალა უდიდესი ფიგურის უდიდესი ის მართლა ის ეპოქალური პიროვნება იყო იმით სხვა შორის ძალიან კარგი მაგალითია კრისტოფერ ნოლანის ინტერსტელერ ეს ფილმი ყველა საკნანახი და როდესაც კითხეს კრისტოფერ ნოლანს რომ აი როგორ გაბედეო რომ აი ასეთი მძიმე მეცნიერული თემა პოპულარულ ფილმში გადაიტანეო რატო გააკეთე ესო კარლ საგანის კოსმოს უყურებდი ბავშვობაში და იმიტომ და აი ის მართლა ეპოქალური და დაახლოვა მართლაც აი ფუნდამენტური მეცნიერება ფართო საზოგადოებაში. ფარდა გახსნა, იცით? აი მანამდე იყო რომ ოო მეცნიერი შენ ვერ გახდები, ძადი კაცო მიხედე ხალხი. ხო და იმან თქვა რომ ყველა შეგიძლიათ მეცნიერები იყოთ. პირველი დიდი კარები ნასაში გამიგო ჩაკრულო. ესეა და დღემდე ჩაკრულო აღებს ყველა კარებს. იქ მე არაფერი არა, ჩაკრულოა ყველაფერი. და დღეს უკვე აი მართალა კი შენც კი შეხვდი და უკვე იცნობ მათ თავარი ინჟინერი ნასაში რობ მენინგი რომელიც არის ნუ მართლა ლეგენდარული ადამიანი და ყველა მარსმავალი მისი განთავსებულია მარსზე და ნუ ჯონ კასანი ეს არის არ ვიცი ხარ რა გითხათ ნასა რო დაარსდა ჯონი იქ იყო და აი ეს ორი ლეგენდარული ადამიანი რომლებიც ახლა ქმნიან თავარ ამის ნასაში შენ თქვი ელბაკიძის აღმართზე როგორ დაასახმე? კი ბატონო, აი ეგ არის მართლა ეგ სხვა შეიძლება არც არ მომიყოლია პირველად ყდები, ყვები, ასე ვთქვათ, ეთერში 2017 წელს ხვდა პატივი, ძალიან დიდი პატივი იყო ჩემთვის ეს, რომ ეს ორი ადამიანი ჩამოვიდა საქართველოსში, რომ გვეზეიმა ერთად ვოიაჯერის და ჩაკრულოს 40 წლის თავი ერთად ვიყავით გია მაშინ. ერთად აღნიშნეთ ეს ამბავი და ერთად მაშინ გია ძალიან გვერდი დამიდგა, მადლობა ამისთვის და ყავდა ერთი ძველი Toyota RAV4 რა მაგა ძველი ძალიან და ყველაფერი მე ვარ მოკლედ რეჟისორიც მე ვარ, წამყვანი კიდე კაი შენი ყავ. მოკლედ დავდივარ და ღოლიც მე ვარ. მოკლედ დავატარებ ამ მანქანის ერთი ამბავია და ევროპულ სკოლაში ბავშვებთან მიმყავს შეხვედრაზე. ძალიან კარგი შეხვედრა მოუწყეს, არ ცხოვრებაში არ დავავიწყდება ესეთი მაგარი შეხვედრა იყო და აი ამ სკუმ გაუარე ჯერ რობი ჩავსვი, ერთ სასტუმროში იყო. ჯონი ჩავისვი, ეს ორი ამხელა ყველაზე დიდი ინჟინერები და ელბაკიძის აღმართზე ჩემი მანქანა გარდაიცვალა. აი, ჯორივი დადგა, როი როგორ ფიქრიან და რა ვქნა ახლა გაჩერდა და ამათ ახლა ჩაერთოთ ახლა ინჟინერები არიან კაცო. ოიცავ გას. გადავ გახსენიო ესო. გავხა გავხსენი. აპოტი ახადეო. და აი ესე გევარ და უყურებ რომ ეს ორი ამხელა ლეგენდა ხო ერთი მთვარეზე ხალხს უშვებდა და მეორე მარსზე ჩემ მანქანას აკეთებდა იმ რემონტებდნენ შენი მანქანის ძრავს აღარ ჩაჯდა მე ეგონა რომ გაფრინდებოდა ხოჩო ეს ამბავი ვიცით როგორ დამთავრდა რომ წავიდნენ ჯონმა და ამიტომ მითხრა რომ სასტუმროშიო ჩემთანო კონვერტი დაგიტოვეო რომ მივედი კონვერტში იდო $500 და ეწერა fix your car გააკეთე შენი მანქანა ეგლა მე ისე ხეს უძურვაზე თუმარ და ჩვენ დიდ მეგობარ ბატონ მურას მურვანიძეს მე და დაუბრუნდე და არ შემილია არ ვახსენო მას იმ ხელა სამეგობრო ყავს განსაკუთრებით ჩვენს სამეზობლოში და აი ქართულ სომხური მეგობრობის წილში არ შემილია მას ტრადიციულად არ ვთხოვო რომ რამდენიმე ისტორია შემოგვაშველოს პეტერბურგში ჩამოვიდა
ну мართლა გეტყვით გენიალური მომღერალი გეღამ გრიგორიანი მიიწვიეს გეღამ გრიგორიანი საუბარი მეც მქონდა პატივი ვიცნობდი მას და ერთად გვიმღერია კიდეც სასწაული უყვარდა ძალიან საქართველო და ისი იმღერა ქართულად ერთხელ შვენივრად იმღერა და ნუ მე კიდე გარდაიცვალა ძეგლი გავუკეთე იმაში რა ქვია და მღეროდა იმპერატორის იმპერატორსკი თეატრ მარინსკი პიკის ქალში გერმანის პარტიას დიდი მუსიკოსი იყო ამდენად როდესაც მუსიკა ჟღერდა ტექსტი რუსული ნებისმიერ რუს მომღერალზე უკეთესად მოხონდა და ძალიან სწორედ აქცენტებით და ყველაფრით სუბტა რუსული მაღალი ხარისხი არის ეს რუსული ერთი ადგილი იყო საუბედუროთ რეციტატივის ხო რეციტატივის казармаში იმას სამხედრო იმას ხო სამხედრო არ იყო ეს გერმანი და შედის თავის ოთახში казармаში და ხდება ლიზას წერილი და აქ იწყება უბედურება ჯერ უნდა შეაფასოს და აქ უკვე იმპერატორის თეატრი გერმანი ხდება ავლაბრელი სომხი რა პახოთკაც ეგეთია და დაინახა ჰე შეაფასა ხო აიო მithulops я не верю что вы хотите смерти графине приходите на фонтанку а то я на себе наложу рука я видишь музыка да бедняжка какую пропасть я увлек тебя собою Леоневи. Леоневи, Гегамджан, давай сяди, мне отхари, моди, ра, гамацадине, пора. Да, уходи. Мураджан, какой разница, все равно аплодируют.